გამარჯობათ, მე ვარ გიორგი და მე ისე ვაგრძელებ ამ დედა ისლენდის გადაღებას. ეს უკვე მეხუთე ნაწილი არის და რა ხდება? არაფერი. აი, წინაზე სადღაცა დავბოდიალოდით, მაგრამ სად არ ვიცი. და მოდი ახლა წავიდეთ, იქნებ გავარკვიოთ, სად უნდა წავიდეთ. წადი, წადი. ეხა ჩვენ ეს მიგვანიშნებს სადღაც იქეთ, მაგრამ იქ რომ მივიდეთ, შენა კიდე რაღაცა უკან წამოგვიყვანს და ამიტომ მოდი აი აქ კომპასი თუ რაღაცა რო არის აქ წავიდეთ. აი კარავშია, მგონი აქ არაფერი არის. კაი, აბა აქ წავიდეთ, მოდი. ჰაუ, ეს ჩაწიხლი, მიდი ჩააზლიერთ. აჰ, ეგა აუ, ეს წვენი ძალიან წვენი. აი ხა უკან ვიყავართ, ვერ გავიგე საერთოდ რა უნდა გავაკეთო. მოდი აბა შენი აღვალთ აქ რაღაცები. ეს თამაში ასევე ონლაინშიც არის, მაგრამ სამწუხაროდ ონლაინში ჯერ არ ვთამაშობ. შეიძლება შემდეგ და შემდეგ გადმოშემოთავაზოთ ონლაინში. აუ, მე მგონი მანქანას უნდა წავიდე, თუ რა ხდება საერთოდ. აი მოდი აბა აქ ჩავჯდეთ მანქანაში მეორე მხრიდან. მაგრამ რა აზრი აქვს? ერთი წამი დავაპაუზებ და თუ რამე გავიგე ჩავრთო გადაღებას. აი ზომბიეს დამბალი. აი მე დავბრუნდი, ძლივს გავარკვიე რა უნდა გავაკეთო აქ. რაღაცა წიგნები უნდა ავიღო აქ, უკვე ერთ სახლში ავიღე წიგნი. ეხა მთავარია აქ ავიღოთ კიდე, სადღაც ჩანთებთან უნდა იდოს. აი აქ არის მონი. აა ესენი არ არის. აი ეს, ხო აი ეს უნდა ავიღო. ეხა წავიდეთ და მგონი ესენი ყველა უნდა დავაგროვოთ, დავაგროვოთ და შემდეგ რა მოხდება არ ვიცი. კიდე აქეთ არის სადღაც. აი მგონი ამ სახლში. აი აქ. აუ გადაახტი რა. აუ მალე რა. ოპა, ეს კაი. შედი რა მალე. აუ ეს ახლა თუ გაცოცხ და აქ. აქ ფული არის. ეს ალბათ რაღაცა. აუ აი ეს როლას გავიგე როგორ ყოფილა, როგორც გითხარით წინაზე. აი ეს უნდა უკვე რაღაცა. აა ერთი დამჩა ეხა. აუ ეს ხალხი აქ როგორ არის გატყავული და ბოლო არის აი აქ. აუ ეს ადგება ხა, ეს ადგება ნაღდა სადგება ეს და მოდი ჩავწიხოთ. მინგი ხდი მაიმუნა. კაია, სულ ესენი ყველა ვიღეთ და ეხა უნდა წავიდეთ სადღაც. ისე სიმართლე რომ გითხრათ და თქვენ რომ გეგონოთ რომ ეს მე ნათამაშები მაქვს, არა მაქვს ნათამაშები, მხოლოდ პირველი ნაწილი ვიცი, ეს მეორე არ ვიცი საერთოდ. აა კიდევ ერთი დამჩა აქ. პირველი ნაწილი, ანუ გემზე რო ხარ მარტო, აი ის ვიცი, ეს არ ვიცი საერთოდ რაღაცა. და ამიტომ ვაპაუზებ ხშირად რომ გავიგო, გავარკვიო რა ხდება და შემდეგ თქვენს აგიხსნათ. აუ ერთი კიდე აქეთ არის მე მგონი სადღაც. აი აქეთ. აი წეხარო ვიყავით, გონი უნდა მივიდეთ.
საით არ ვიცი, ვერ გავიგე ვერაფერი. აი, ამ ფურგონში უნდა წავიდეთ, მე მგონი. აუ, მალე რა. აუ, ესენი მაგრად აქვს აქ გამოყენებული ამ ხალხს. აა, ეს ფურგონი არის. ეს ჩავწიხლოთ. ბოდი შეიძლება ჩემი ძმა არის და დავაბაუზებთ და ეხლა დავბრუნდებით. ბოდი შეიძლება როგორც გითხარით, ჩემი ძმა იყო პატარა 3 წლის არის და ჯგუ არ აქვს ფაქში. კაი, ეხლა დავაგავძლოთ ამის თამაში. სად ვიყავით? აი, ხო, აქ ვიყავით რაღაცა. და რა უნდა აგვიღო? აი ეს. ეხლა ნამდვილად აგვიღოთ, მე მგონი ყველა და მივდივართ ეხლა მანქანასთან. მე მგონი მანქანასთან მივდივართ. ხო, მანქანასთან უნდა წავიდეთ და იქ უნდა ნახოთ რა რაღაცა. 200 მეტრი არის რაღაცა და უნდა ნახოთ. წავიდა. მოდი ამ მაგარ მანქანაში ჩავიდეთ. და წავიდეთ. აუ ეს რა მიწაყოფილი ამოხრელი. მე ზომი მეგონა. წავიდა. ალი რა. ალი. ო. აუ, ძლივს მეგონა ერთი მანქანა ნახეთ, რომელიც ძლაწესიერად უხვევს. მაგრამ მარჯვენა რულიანი არის და შეტევა. აი, ეხა წაით. ეხა ზევით. აქ ახავს მანქანა. ვერავა. აუ, რა ხდება? ეს მთელი ადგილო აქ ფეხით გავიარო, ძალიან დიდი ხანი დაჭირდებოდა. მოდი მანქანით აბა ამ ვიწვალოთ და გავიდეთ. წავიდა. აუ, მალე რა. ამ მანქანის დარევაში თვითონ გავიდა უკვე ვიდეო. მოდი ეს გავსვისოთ ახლა. მოდი, გამოდი. აჰა, შო. ჩვენი ხარ. აუ, ესენი კიდე გავსვისეთ. ჭამდნენ ხალხს და გონი გავიგეთ, საერთოდ წავიდეთ და ვიაროთ რა. წავიდა. 150 კი არა და 130 მეტრი დაგვრჩა იქამდე მისასვლელად. მოდი ესენი გავსვისოთ კიდე. აჰა, წავიდა. ეხლა 70 მეტრი თითქმის. 70 არა. აუ, რა ლენჩი მანქანა. ალენჩი მანქანა არის. მოუხვიე რა. რული მაინც ვერ გაუკეთეს ამ მანქანას. სხვა თუ არაფერი. აუ, ნახეთ რა არ უყურს. აუ, ძვირ. წავიდა ახლა. წადი მალე. წავიდა. შეიძლება ამ ეპიზოდში ვერ მოასწროთ იქ მისვლა, მაგრამ შემდეგ მოასწრეთ ალბათ. აუ, საერთოდ ვებს ვერ ხედავ, საერთოდ მოწავიდე. აქეთ მე მგონი გზა არ არის. კაი, მოდი მე ჩამოვალი ხალხიდან და გავიქცევი ფეხით. თორე ისე. ამ მანქანას საერთოდ ვერაფერი ვერ გავუგე. წავიდა. საით მოწავიდე ხა? აუ, ეს აქ ნახეთ, ჩამოგდებულია. წავიდა. იარა. და ეს ზომბები თუ გამოგვაგიდენ ხა? სო რა. აზრი არა აქ. დღეისთვის უროს იყო, მედია მოგეწონა ჩემი ვიდეო. მე ამით გემშვიდობებით. და რა ვიცი, იმე ისე გავაგზავნე ამ თამაშზე ვიდეოს გადაღებას და ვიდეო ხა მალე დამთავრდება. აი, თურმე აქ მოწავიდეთ, მე მგონი. მაინც ვერ გავიგე. კაი, მოდი წყალში ჩავხვდეთ აბა. აუ, გაინძები, თორემ მოვიდე ზომბები.
Auf Wiedersehen.